შეიძლება რაღაცა ტრამვაც ქონდა აი ამ ადგილას და ალბათ ამაზე იძახდა რომ შეიზარდაო. Ეს მასალა მეორე არავის არ უკლებია. Ერთადერთი გერმანიაში იყო გამოფენაზე, იქაც აი სწორედ მეომარი ქალების თემა იყო. ორივე ხელზე ეკეთა ეს სამაჯურები ბრინჯაოსი, ჰონდა ბეჭდები, აი თვითონ ხელის თითის ფალანგაზე არის წამოცმული. Зимия, калисты, смотри. А у Мартлан зимия. Не ладно, да, еще раз. А если... А. Beginning, and even today, some archaeologists say these can't be warriors. Some of those graves have been found with both weapons and jewelry, and those archaeologists said this must be a woman, and she was buried with the weapons of her husband. My opinion is that, of course, we have warrior women, so-called Amazons, but not only in the Scythian people, but Central Asian countries and also East European countries, there is an opportunity to excavate really so-called Amazon. დნმ-ი შეიძლება სტრონციუმის გაკეთდეს 86. ჩვენ ამას ვერ ვაკეთებთ საქართველოში. ეს უნდა ჩაერთოს ლაბორატორიაში, ლაბორატორიები, რომლებიც მე დაადგენენ ბევრი ინფორმაციას ამოიღებენ უშუალოდ ძვლიდან. ამას უნდა ისე გამომზიურება ამ შედეგების და პლუს შეიძლება ამის მნახველისთვის მომზადება და პატარა კუთხე მიეძღვნას სადმე. გამოფენა გაკეთდეს ჯერ? გამოფენა პატარა სადმე მუზეუმში არის მაგის საშუალება სივრცე. This is so important. This is something from my point of view that Georgian people could be very proud of.